ვენეციის 55-ე ბიენალეზე ქართული პავილიონის წარსადგენად კულტურის სამინისტროს საკურატორო წინადადებაზე კონკურსს აცხადებს წლევანდელი ბიენალეს თემა ცოდნის ტაძარია ფორუმი ვენეციაში 2013 წლის 1 ივნისს იხსნება განცხადება სამინისტროში 6 დეკემბრამდე მიიღება გამარჯვებულებს სპეციალური საბჭო შეარჩევს იმ ადამიანებისგან შემდეგ არის საბჭო რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს ამ სფეროში თვითონ ყოფილი ანაკურატორებაც ვთქვათ ორგანიზება გაუკეთებიათ ქართული პავილიონის ბიენალეს ერთ-ერთ ბიენალეზე ან რომელსაც დიდი საკურატორო გამოცდილება აქვს ან რომლებიც არიან ესეთი ცნობილი ხელოვნების კრიტიკოსები აი ერთად ამ ადამიანებისგან იქნება ეს ჯგუფი შემდგარი ალბათ სამინისტროს ერთად რომელიც იქნება UEFA-ს აღმა